მნიშვნელოვანი არის დროულად ჩატარდეს ბრძოლის ღონისძიებები, რათა დაფრთიანებამდე მოხდეს მავნებლის ლიკვიდაცია. Და სწორედ ამიტომ არის ტექნიკა მობილიზებული, რომ იმ ადგილებში, სადაც მონიტორინგმა დაადასტურა, რომ საჭირო არის ღონისძიების გატარება, ოპერატიულად განხორციელდეს ბრძოლის ღონისძიებები. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს მასშტაბური ღონისძიებები ტრიბუნალის გამოყენებით გაგრძელდება ივლისის და აგვისტოს თვეებში, სადაც მაქსიმალური რაოდენობა არის მავნებლი. საბოლოოდ სექტემბერ-ოქტომბერში განხორციელდება მოზამთრე ინდივიდების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებები, რომელიც სახლებში დაიწყებენ შესვლას. ასე რომ წელს ძალიან ოპერატიულად და ძალიან ასე ვთქვათ ეფექტურად ჩატარდა ღონისძიებები, რაც იმაზე მიუთითებს, რომ სტრატეგია, რომელიც დაეგეგმა მიმდინარე წელს, სწორად იყო დაგეგმილი და ბრძოლის ღონისძიებები სწორად წარიმართა. შედეგი სახეზე გვაქვს მნიშვნელოვანი კლებარი პოპულაციის დასავლეთ საქართველოში ფაროსნის. მონიტორინგის საფუძველზე შტაბმა და სურსათგერეულმა სააგენტომ დაიწყო მესამე ეტაპი. დღეს 40-მდე ტექნიკა არის მობილიზებული, სადაც 12 ადმინისტრაციულ ერთეულში შევა ტექნიკა. გუშინ 10 ადმინისტრაციული ერთეული დამუშავდა და 2-3 დღის განმავლობაში მთლიანად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ყველა ადმინისტრაციული ერთეული იქნება დამუშავებული.